საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ახალი ინიციატივით გამოდის. როგორც პატრიარქმა დღეს სამებაში წირვის ბოლოს საკვირაო ქადაგებაში განაცხადა, ის მზად არის საპატრიარქოს მფლობელობაში არსებული 1000 ჰექტარი მიწა მოსახლეობას გადასცეს. როგორც უწმინდესმა განაცხადა, საქართველოში დემოგრაფიული საკითხი ძალიან მძიმეა, მისივე თქმით, ზოგიერთი რაიონების სოფლები, სადაც არის ბრწყინვალე ნიადაგი და მოდის კარგი მოსავალი, სრულიად დაცარიელებულია. პატრიარქს სურს დაუსახლებელ ადგილებში მოსახლეობამ სპეციალური სოფლები გააშენოს, სადაც განავითარებენ მეურნეობას. პატრიარქი ასევე სპეციალური ლიცეუმების შექმნის ინიციატივითაც გამოდის. როგორც პატრიარქმა განაცხადა, იმ 11000 აბიტურიენტს, რომლებიც უნივერსიტეტებს გარეთ დარჩნენ, საშიშროება ექმნებათ გახდნენ ნარკომანები ან დაიწყონ ქურდობა. ამის გამო პატრიარქს სურს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრთან დიმიტრი შაშკინთან ლიცეუმების შესახებ საუბარი გამართოს. ის იმედოვნებს, რომ ხელისუფლება და განათლების უწყება სერიოზულად მოეკიდება ამ საქმეს და ხარს დაუჭერს მის ინიციატივას. მთელი რაიონებია, სადაც დაცარიელებულია სოფლები, ქართული სოფლები. იმ დროს, როცა იქ ბრწყინვალე ნიადაგია, მოსავალი დიდია, ჰაერი ბრწყინვალეა, ჩვენს ეკლესიას გააჩნია რამდენიმე 1000 ჰექტარი მიწა. მე მზად ვარ, რომ მთელი ეს მიწა მივსცე, ვაჩუქო იმ ხალხს, რომელიც შექმნის აი ესეთ სოფლებს, 21 საუკუნეს სოფლებს. იქ ამ სოფელში იქნება ტაძარი, საავადმყოფო, სკოლა და ასე შემდეგ. ის დაწესებულებები, რაც აუცილებელია ხალხისთვის. 11000 ახალგაზრდა დარჩა უმაღლესი სასწავლებლის გარეთ. აი რა უნდა გააკეთონ ამ ახალგაზრდებმა? ან უნდა ნარკომანები გახდნენ, ან უნდა იპარონ, ან უნდა რაღაც ცუდი საქმე გააკეთონ. საჭიროა სამწლიანი ლიცეუმის შექმნა, ლიცეუმების და იქ ისწავლიან საღვთო წერილს, მსოფლიო ისტორიას, ქართულ ენას და ლიტერატურას, საქართველოს ისტორიას. ესაც ჩვენს გეგმებშია და შეიძლება მე შევხვდე განათლების მინისტრს და ვისაუბრებთ ამის შესახებ. კვლავ ტყიბულის ტრაგედია. ტყიბულის მაღაროში აფეთქების შედეგად დაშავებული მაღაროელების ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, თუმცა სტაბილური. 7-ვე დაშავებული კვლავ თბილისის დამწვრობის ცენტრში რჩება. 3 მაღაროელი აფეთქების დროს დაიღუპა. გადარჩენილები კი თბილისის დამწვრობის ცენტრში 27 აგვისტოს მლინაღამით გადმოიყვანეს. ექიმების თქმით, აფეთქების დროს მიღებული დამწვრობა საკმაოდ მძიმე ხარისხისაა, რაც შესაძლოა დაშავებულთა სიცოცხლისათვის საშიში აღმოჩნდეს. ისინი დღემდე რეანიმაციულ განყოფილებაში რჩებიან. ტყიბულის მაღაროში აფეთქების დროს დაშავებული 5 ადამიანი თბილისის დამწვრობის ცენტრში უმძიმეს მდგომარეობაში მოათავსეს. 2 მაღაროელი კი სხეულის სხვადასხვა სახის მძიმე მოტეხილობებითა და დამწვრობით თავდაპირველად ხუდუშაურის კლინიკაში მოათავსეს. ერთ-ერთ მათგანს სასწრაფო ოპერაციაც ჩაუტარდა. გუშინ კი 2 მათგანი დამწვრობის ცენტრში გადაიყვანეს. ყველა დაშავებულის მდგომარეობა მძიმეა, მათ სხეულის 60%-ის დამწვრობა მიიღეს. პაციენტების ზოგადი მდგომარეობა დილისთვის რჩება სტაბილურად მძიმე. 7-ვე გამოსულია შოკიდან, უგრძელდება მკურნალობა დანიშნულების მიხედვით. იქიდან საყურადღებოა 5 ავადმყოფი, რომლის სიმძიმე უფრო მეტია ვიდრე დანარჩენი 2-ის. ერთი მაგათ შორის იმყოფება ხელოვნური სუნთქვის აპარატს. რაც შეეხება ჩვენ ავადმყოფს, ობოლაძის ძალიან მძიმე მდგომარეობაშია და რა ვიცი, რაც თავარია ეს ვეხმარებიან, ამოდიან ეს შახტის ხალხი რა ეს უფროსობა და იმედი გვაქვს, რომ უკეთესობისკენ წავა საქმე.
გუში მთელი დღის განმავლობაში მაესტროს გადამღების ჯგუფი ტყიბულიდან თქვენთვის რეალური სურათის ასახვას ცდილობდა, თუმცა მინდელის სახელობის მაღაროში ნაციონალური არხებისგან განსხვავებით სამწუხაროდ მაესტროს გადამღების ჯგუფი არ შეუშვეს. მაესტროსთვის კომენტარი არ გააკეთეს არც მაღაროს და არც ტყიბულის ადმინისტრაციის ხელმძღვანელებმა. ადგილობრივები ამბობენ, რომ აფეთქება ორივე შემთხვევაში ერთი მიზეზით მოხდა, მეთანის აალებით, რის გამოც ისინი მაღაროს ხელმძღვანელობას ადანაშაულებენ. ამბობენ, რომ აფეთქება მათი უყურადღებობის მიზეზით მოხდა. მაღაროს თანამშრომლები მაესტრო ჟურნალისტებთან საუბრისას იმასაც ამბობენ, რომ აფეთქება მაღაროში გაუმართავი სავენტილაციო სისტემის ბრალი იყო. შეგახსენებთ, რომ ამ ინფორმაციას თავად მაღაროს თანამშრომლები მაესტრო ჟურნალისტებთან საუბრისას ამბობენ. ჩვენი შესვლის დრო არ დადგა? მე მეგონი დაელაპარაკეთ გასვლის უფროს და დიახ, დავალაპარაკეთ, მაგრამ ის მე 1 საათი გავიდა. გითხრათ, მე მეგონი რომ აგირებთ თავი. 5 თვის წინ ალბათ იგივე უბანში, იგივე სიტუაციაში, იგივე გოუნიავებლობით სანგრებს ვერ ანიავებენ. და არის ესე იგი უყურადღებობა. არის ვენტილაციის უბნის უფროსი, რომელსაც უშუალოდ ეს განიავება ევალება. სლაში არის ვენტილაციის უბნის უფროსი. არის ეს უბნის უფროსი. შახტას ყავს უსაფრთხოების ინჟინერი, რომელიც ამას უნდა არეგულირებდეს, უნდა არაკონტროლებდეს. ერთი და იგივე ის სიტუაციაში, აი ეს ორი ავარია რომ მოხდა. დასაკეთებს აქ უსაფრთხოება. უბრალოდ თანაშაულია. შენ მუშას რომ მიუშვებ, შენ უნდა შეუქმნა იმას ისეთი პირობები, ტექნიკური პირობები, რომ იქ არ მოხდეს ავარია. რამდენიმე თვის უკანაც მოხდა ეს აფეთქება და დაიღუპა 2 თუ 3 ადამიანი. აი ამის. ეხლა 3 არის მკვდარი და 7 დაშავებული, დამწვარი. 2 როგორც მოვისმინეთ, თბილისში არის გადაყვანილი. გაზი ალბათ ქალბატონო, გაზი. იმიტომ რომ აი თვითონ ამ დირექტორიც ბიჭიკო კახიძეც აი ამ გაზმა მოკლა, რომ ჰაერის უკმარისობამ დაიმან, რომ შევიდა იმაში, რა ქვია, შახტაში. გამოძიება მომხდართან დაკავშირებით გუშინვე დაიწყო, თუმცა ტყიბულს ჩასული პრეზიდენტი გამოძიების საბოლოო პასუხს არც კი დაელოდა და მაღაროელები უდისციპლინობაში დაადანაშაულა. პრეზიდენტის თქმით, მაღაროში უსაფრთხოების ზომები დაცულია, მაგრამ თუ არ იქნება დისციპლინა, უსაფრთხოება ვერ იქნება დაცული. თქვენთან კი დისციპლინა მორღვეულია და ეს საკითხი აუცილებლად უნდა მოგვარდეს, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა მაღაროელებთან შეხვედრისას. შეგახსენებთ, აფეთქება ტყიბულის მაღაროში 28 აგვისტოს საღამოს 9 საათზე მოხდა. აფეთქების შედეგად 3 ადამიანი დაიღუპა, 7 კი დაშავდა. აფეთქების ქრონოლოგია ტყიბულის მაღაროში. ამავე მაღაროში აფეთქება 3 მარტსაც მოხდა. აფეთქების შედეგად მაშინ 4 ადამიანი დაიღუპა და 1 მძიმედ დაშავდა. შემთხვევის ადგილას მაშინ პრემიერ-მინისტრი ნიკა გილაური ჩავიდა, რომელმაც მაღაროს ხელმძღვანელებთან უსაფრთხოების ზომების გამკაცრებასა და დამნაშავეთა დასჯაზე ისაუბრა. ძიებას ამ შემთხვევის შემდეგ დამნაშავე არ გამოულენია. 4 მარტი პრეზიდენტის ბრძანებით საქართველოში გლოვის დღედ გამოცხადა. ტყიბულის მაღაროში მომხდარი აფეთქება რიგით მე-5-ია. 60-იან წლებში მომხდარ აფეთქებას აქ 30 ადამიანი ემსხვერპლა. აფეთქება მოხდა 84 და 87 წლებშიც. 2000 წელს კი, როგორც უკვე მოგახსენეთ, ტყიბულის მინდელის სახელობის მაღაროში აფეთქება 2-ჯერ მოხდა, რამაც 7 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. მინდელის სახელობის მაღარო კომპანია „საქნახშირს“ ეკუთვნის, რომელიც საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის შვილობილი კომპანიაა. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის მფლობელი კი ბიზნესმენი დავით ბეჟუაშვილია. სახელმწიფო გამოუყოფს სპეციალურ დახმარებებს ამ ოჯახებს, რა თქმა უნდა, და დაზიანებული მკურნალობაც იქნება თავდაპირველად სახელმწიფოს ხარჯზე. გარდა ამისა, აუცილებლად ჩვენ გამოუყოფთ სახელმწიფო სამთავრობო კომისიას, რომელიც შეისწავლის მიზეზებს, თუ რამ გამოიწვია ეს აფეთქება, რამ გამოიწვია ეს ტრაგედია. გარდა ამისა, თუ ეს ვინმეს დანაშაული აუცილებლად იქნებია დასჯილი, გვინდა გითხრათ ეს დამნაშავე, რომელიც არ დაიცვეს უსაფრთხოების ნორმები, ან არ შეიმუშაოს უსაფრთხოების ნორმები,